ვინც ბოლო დაუშვებს ხელებს, ის იგებს. დრო წავიდა. ქუთაისში ვართ ჩამოსულები და გავიცნოთ ჩვენი ქუთაისელი მონაწილეები. ომარი გელხვიეძე. საბა ეჯიბაძე. გიორგი ჩუბინაძე. ლუკა ლევიძე. მშვენიერი, წარმატებები ბიჭებო. იქამდე მოგვიწევს ეს დგომა, სანამ არ გადავწყვეტთ რომ დავიშალოთ რა. პირველი ქუთაისელები ხართ, რომლებიც ესეთ ჩელენჯში იღებთ მონაწილეობას. მაგრამ არა უკანასკნელები, იმიტომ რომ 2 ივნისს ქუთაისში ბავარიული ლუდის ფესტივალი ჩატარდება. 5 საათიდან ქუთაისის ბულვარის პარკის კოლონადასთან დაგხვდებათ კარგი მუსიკა, აი ესეთი აქტივობები და რაც მთავარია ძალიან ბევრი შტარნბერგერი, ნამდვილი ბავარიული ლუდი. ესეთ აქტივობებში მონაწილეობით შეიძლება მოიგოთ მთავარი პრიზი, რაც არის ბავარიაში გამგზავრება. ო, ეგ მოდივართ. მოდით აქ, ამიტომ 2 ივნისს და შეიძლება ბავარიაშიც კი წახვიდეთ. თუ ქუთაისში ვერ მოახერხებთ მოსვლას, შეგიძლიათ გურჯაანში, გორში ან ზუგდიდში წახვიდეთ და იქ მიიღოთ ფესტივალში მონაწილეობა. ეხა კი გავაგრძელოთ ბიჭებო. მოკლედ ახლა ოთხივე მონაწილეს კათხებში ჩაუსხავთ ლუდებს. ეგა თითო კათხაში ჩავასხით, რომ წონასწორობა უფრო შეეშალოთ. და მოკლედ პირველმა მონაწილემ უნდა დაგვტოვოს რა. წახვედი? არა! დაგვტოვა პირველმა მონაწილემ, მაგრამ შტარნბერგერი მაინც გადაეცემა ორი ცალი, აიღე ნამდვილი ბავარიული ლუდი და ეს ქუდიც ფესტივალზეც იქნება ესეთი ქუდები. კარგად აბა, დიდი მადლობა. ვაგრძელებთ სამი მონაწილით ჩელენჯს. მოკლედ 6 წუთი გავიდა თითქმის და მოდი კიდე ერთი მონაწილე გავუშვათ რა. ლუდი ხო ყველას გიყვართ? კი. აქ ხო მაგიტო ვართ რომ ლუდი გვიყვართ ყველას. რო დავითვლი სამამდე, სამივე დაიწყებთ დალევას და რომელი მონაწილეც ბოლო დალევს, ის გავარდება. 3 2 1 წავიდა. აბა, აბა. ყავს ერთი ვინც დაცალა, მეორე და სამწუხაროდ გამოეთიშე. შტარნბერგერი შენ, ქუდი, ეს საყვირი და პინი, მოკლედ ყველაფერი რაც ფესტივალზე დაგხვდება. და სხვათა შორის ფესტივალზე შეგიძლია მოხვიდე და ლუდის სმაში იქაც შეეჯიბრები სხვებს. ასე რომ მეორე შანსი გექნება 2 ივნისს. მოკლედ გასულია 9 წუთი თითქმის და ვაგრძელებთ ორი მონაწილით. ბიჭებო, გიჭირთ? კი. აი ცოტას გაუძელით და არ ინერვიულობთ, ცალ ფეხზეც დაგაყენებთ. არა, გაშალე ცოტა ხელები. არა, მე всё, всё, всё. არა, გამოგვეთიშა, ეგა, გამარჯვებულიც გამოვავლიდე. გილოცავ, შეგიძლია შენც ჩამოუჭვა ხელები. დიდ ბრძოლაში დამარცხდი, ამიტომ საჩუქრებს იმსახურებ. ეგ არაფერი, გავამართვი ესენი. მადლობა დიდი და რაც მთავარია, ჩვენი გამარჯვებული უნდა ავავსოთ ეხლა ლუდებით. დაიმსახურე. ეს ვაიმე, ჰარი პოტერია ჯერ. უამრავი შტარნბერგერი შენ. აჰა. ეგ მოკლედ ჩვენი გამარჯვებული, თქვენ კი გელოდებით 2 ივნისს ქუთაისში ბავარიული ლუდის ფესტივალზე.